ლეგენდარული მუსიკოსის და New Music Quartet-ის მსოფლიო პრემიერა თბილისში. რიშარ გალიანო და ფრანგი მესაყვირე ერიკ ტრუფაზი კონცერტამდე დღის შოუ სტუდიაში ცნობილი კომპოზიციებით. ქართული ენის მცველი ლევან ღვინჯილია ჩვენთან ხალხურ სიმღერას შეასრულებს. სოფო გელოვანი კი ანსამბლ აფხაზეთთან ერთად ახალი სახით წარდგება მაყურებლის წინაშე. ვინ გახდება გამარჯვებული მუსიკალურ პროექტში, რაგბისტი თუ ჟურნალისტი? ორი ვარსკვლავის ფინალისტები დაჩი კოპაძე და გოდერძი შარაშია ფინალამდე რამდენიმე საათით ადრე ის შოუში. Bravo. იტალიური წარმოშობის ფრანგი ვირტუოზი, ბატონი რიშარ გალიანო, რომელიც სულ რამდენიმე საათია ჩამოფრინდა თბილისში და პირდაპირ მოვიდა ჩვენთან. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ერთ-ერთი რამ მაკეთილშობილებს ცხოვრებაში ეს არის თქვენი მოსმენა. დიდი მადლობა, მოგესალმებით. რაიმე, ბატონი ანი ლაგიძე, ჩვენი სტუმარი, ორგანიზატორი ამ არაჩვეულებრივი კონცერტის, რომელიც ხვალ შედგება თბილისში. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან ბედნიერი ვარ, მოხარული ვარ ყოველთვის თქვენი სტუმარი ვიყო. ჩემი სტუმრები ჩამოვიდნენ, ეს ყოველთვის მნიშვნელოვანია ორგანიზატორისთვის, მშვიდობით დაფრინდნენ. ეხლა ველოდებით გონსალო რუბალკაბას, რომელიც სპეციალურად ამ კონცერტისთვის მოფრინავს მაიამიდან. მაიამი, ნიუ-იორკი, სტამბოლი, თბილისი, მხოლოდ ერთი კონცერტისთვის, ეს არის ექსკლუზიური თბილისისთვის. ვინაიდან არანაირ როგორ გითხრათ, მსოფლიო ტურნეში ეს არის თბილისი, ამიტომ ვინც ხვალ იქნება მსმენელი, ეს არ განმეორდება. ცხადი არ გამ. შემადგენლობა რაც ხვალ იქნება თბილისში. იქნება წარმოდგენილი თბილისის საკონცერტო დარბაზის სცენაზე, ეს არ განმეორდება. ესეთი იყო ჩვენი გადაწყვეტილება პროდიუსერების. საოცარი ზეიმიელის ხვალ თბილისის მუსიკალურ საზოგადოებას ალბათ სად შედგება კონცერტი? თბილისის საკონცერტო დარბაზში ფილარმონია, როგორც ასე იციან, მეხუთე ვიზიტია უკვე ბატონი რიშარ გალიანოსი. დიახ, კიდევ ვინ ჩამოვლენ? პირველი პროექტი არაჩვეულებრივად ახსოვს ჩვენ მსმენელებს, ნანიკო ეს მოხდა ტანგარიასთან ერთად, ესეთი ჯგუფი იყო ლათინური მისი, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში. მე ერთი წლის თავზე უკვე გავიმეორეთ, პლაცოლას მიეძღვნა პროექტი, იმიტომ რომ ხალხი სულ ასე ამბობდა, როდის განმეორდება ეს ყველაფერი. მესამე პროექტი არ გავიმეორეთ, არასოდეს არ მეორდება. აი ეს არის ამ ადამიანის ჩადოქრობა, რომ არავის არ უკითხავს, რაღაც არ დაებადა თავში, რომ აი მისევ გალიანო შეუძლებელია თან განსაკუთრებით, როცა მუსიკაში ერკვევი. დიდიე ლოკუთან ბირელი ლაგრენი, რუსთაველის თეატრის სცენა, შემდეგ ნინო როტას ხსოვნისადმი, გენიალურ მაიკ დუგლასთან ერთად, მესაყვირე, დეივ დაგლასთან ერთად. მაიკ დუგლასი? მე მგონი მაიკ დუგლასი არის შემდეგი, ოღონდ უფრო კინოს განხრება. და ეხლა ისეთი მართლაც მეტრები, როგორიც არიან, წარმოადგენს სილვენ ლუკი, ეს არის
დღეს მსოფლიო კრიტიკა ძალიან სერიოზულად ალაპარაკდა გიტარისტზე. ანდრეი ჩიკარელი, რომელმაც ითანამშრომლა ისეთ მუსიკოსებთან, როგორც არიან არეთა ფრანკლინი, ჟან-ლუკ პონტი, სტინგი, მათი დრამერი იყო და არის მოკლედ დიდი ზეიმი გველის ალბათ რა გამომრჩეს. ეხლა ჩვენ კადრები ვნახეთ. ბატონი რიშარი პურსაცხობდა ქართულს უკვე ისეა მოშინაურებული საქართველოში, მეხუთედ არის თუ არ ვცდები, ხო? უკვე მეხუთედ საქართველოში. მე მგონი ეს ძალიან არ ვიცი, ბევრი არის თქვენთვის, ესეთი ვირტუოზისთვის, რომელიც ითვლებით, არ ვიცი, გენიოსად აკორდეონის და არა მარტო აკორდეონის, თქვენ კიდევ სხვა ინსტრუმენტზეც უკრავთ. კი. აკორდინა და 4 ინსტრუმენტზე უკრავს, თუ არ ვცდები, ხო? დიახ. Merci pour le compliment. C'est toujours un plaisir de venir et puis les invitations de Annie. Ce sont des projets très frais, très nouveaux. ეს ყოველთვის არის ახალი პროექტები. La formation est toute récente, le quartet. Et puis on a des invités prestigieux comme Gonzalo Rubalcaba qui vient de Miami, il prend 3 avions pour venir ici. რომელიც მოდის უკვე და ხალხი იქნება და იცვლის სამთვით ფრინავს მხოლოდ იმისთვის რომ ამ კონცერტისთვის ჩამოვიდეს. Merveilleux trompettiste, on s'est croisés souvent, on n'a pas eu toujours და ერიკ ლეფაზი რომელიც გადასარევი. Je pense que ça va être vraiment quelque chose de très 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 მესაყვირია და je sens. და ძალიან კარგი ჩვენ სულ ცოტა ხანში დაგველოდეთ მეორე ვირტუოზი დაჯდება ჩვენთან სტუდიაში, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. 30 წელი ეს რაღაცა ბევრ ამას უკავშირდება თქვენს ბიოგრაფიაში. ეხლა რა ხდება? Oui. Alors 30 ans c'est par rapport au premier disque. 30 წელი ეს პირველი დისკიდან. Le métier de musicien, je peux dire, la musique à l'âge de 4 ans. მუსიკოსობა დავიწყე 4 წლიდან, როდესაც პატარა ვიყავი. Et cet accordéon que j'utilise. და ეს აკორდეონი რომელიც ახლა მე მაქვს მე ის მაქვს უკვე 50 წელი. ეს უკვე 50 წელია. ეს პაგანინის ვიოლინოსავით იქნება ალბათ. C'est un Stradivarius de l'accordéon. Stradivariusია. მე შევეხები. მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ის უკრავს 4 ინსტრუმენტზე, ხო? ეს არის რო არ შემეშალოს აკორდეონზე, ტრომბონზე, ფორტეპიანოზე და ბანდონეონზე. ბანდონეონია ეს გამოგვწეს, მხოლოდ როცა ტანგოს ასრულებდა, გასულას ნაწარმოებებს რო ასრულებდა, დაოკრა, ჩამოტანილი იყო ბანდონეონი კი. Oui, oui. C'est difficile de transporter plusieurs instruments dans les voyages, dans les avions. ყოველთვის რთულია ყველა ინსტრუმენტის მოგზაურობის დროს გადატანა და ინსტრუმენტებით მოგზაურობა. J'amènerai tous mes instruments. თორე დიდი სიამოვნებით ყველა ინსტრუმენტს წამოვიღებდი. À l'accordéon pour les voyages parce que ის ინსტრუმენტებიც ალბათ ძალიან ბევრი წელია უკვე თქვენთან ერთად არიან, ხო? Toujours depuis toujours, oui. დიახ, ყოველთვის. Comme mon bras. ჩემი ნაწილი არის ეს ინსტრუმენტები. ეს არაჩვეულებრივი სტუმარი ყო სამწუხაროდ რეკლამის დროა სულ რამდენიმე წუთში კვლავ მასთან ერთად დავბრუნდები და შემოგვერთება კიდევ ერთი ვირტუოზი, რომელიც აგრეთვე დაუკრავს. დიდი იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში დაგველოდეთ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
ბრავო. რიშარ გალიანო და ერიკ ტრუფაზი, რომელიც ვირტუოზი მესაყვირე, რომელიც შემოგვიერთდა შვეიცარიაში დაბადებული ფრანგი მუსიკოსი, რომელსაც მობრძანდით, გთხოვთ, რომელსაც მაილს დევისაც ადარებენ, ანი ესეც წავიკითხეთ და ხსმენია, იმდენად დიდია და იმდენად დიდი მუსიკოსია. Hello. მოგესალმებით. ისიც მეორად გახლავთ თბილისში 2010 წელს იყო ჩამოსული, მოკლედ ქართველები ხართ ნახევრად. ძალიან დიდი მადლობა უძინარები, რა ვიცი, ალბათ მშიერებიც ჯერ დაღლილები ხართ ჩვენთან. თქვენ ვიცით რომ აბსოლუტურად ყველანაირ მუსიკას უყურებთ. ყველანაირი ჟანრის მუსიკას. ელექტრონულს, თქვათ, ჰიპ-ჰოპს, ტანგოს და მაილს დევისაც გადარებენ. თქვენს ბავშვობიდან ხომ? Mais quelle est la question? Bravo. სამწუხაროდ არ მესმის რა თქვა. კითხვა რა არის? ბავშვობიდან უკრავთ თქვენს? Oui. Oui. Depuis que vous êtes dit. თქვენი ინსტრუმენტი რამდენი წლის არის? Ah, ça marche pas cette merde. არ მოხსნას. Il faut appeler la traductrice ici. Quel est l'instrument que je joue? Quel âge Mais ça marche pas, il y a des coupures. À quel âge a ton instrument? Ah, mon instrument. Il a 10 ans, un peu, non, 20 ans, je pense. Il est plus jeune que moi. ჩემი ინსტრუმენტი. 4 წლის იყო, როდესაც მამასთან ერთად უკრავდა უკვე. 8 წლის მამასთან ერთად უკრავდა. Oui, c'est ça. C'est ça. Exactement. ზუსტად. ანუ 4 წლიდან. 8 წლიდან რას უკრავდით მამასთან ერთად? რითი დაიწყეთ ზოგადად დაკვრა? რა ჟანრს გულისხმობ? Ah, c'était la musique de danse. ეს იყო საციკო მუსიკები. Populārული მუსიკები დია. They for you, really? Not only tango? Oui, with my father. საოცარი ორი ადამიანი მამასთან ერთად დაიწყეს თავის კარიერა, დღეს უკვე ასე ინდივიდუალურად 50 წლის ინსტრუმენტი, 20 წლის ინსტრუმენტი. და ერთად რამდენი ხანია რაც უკრავენ უკვე მათი თანამშრომლობა? Richard et moi? Oui. Oui. Ça fait 5 minutes. Really? ეხლა გეუბნებოდით, ამათი ერთად შეკრება. ნუ რაღაც რაოდენ. არა უკვე კარგად დიდი ხანია რაც ერთმანეთს შევხვდით. Ça fait longtemps qu'on a envie de jouer ensemble. და ძალიან დიდი ხანია რაც სურვილი გვაქვს რომ ერთად დავუკრავთ. თბილისში მათი ერთობლივი პირველი საპრემიერო პროექტია პრინციპი. avec une télévision. High level. მაღალი საფეხურიდან ვიწყებთ ერთად დაკვრას ეს არის ტელევიზია. კარგია, მე მიხარია. ის 2010 წელს იყო უკვე თბილისში პირველად. თბილისის ჯაზ ფესტივალში მიიღო მონაწილეობა. კვარტეტთან ერთად, თავის კვარტეტთან ერთად. დიახ, და ანი, როგორი შთაბეჭდილებები ქონდა, როგორ მოხდა პირველად თბილისის ჯაზ ფესტივალზე და როგორი შთაბეჭდილებებით წავიდა თბილისიდან? ხო, აი თბილისის ჯაზ ფესტივალთან დაკავშირებით თავად ბატონმა ტრუფას მეისაუბრეს, იმიტომ რომ ორგანიზატორი ჩვენ არ ვიყავით და სხვა კომპანია არის, მაგრამ შთაბეჭდილებები რა თქმა უნდა კაცის და დათანხმება ჩამოყვანა თბილისში. გადასარევია კი რომ მასთან ერთად როგორ მოახერხე? მართლად მოხდა? ესე ჩვენ რო ქონდა მოლაპარაკებები, ანუ შემოქმედებითად, ანუ მხატვრულად როგორ უნდა შეგვეფუთა ეს ყველაფერი, იყო საუბარი ერიკ ტრუფასსა და ასევე გენიოს მესაყვირე იბრაჰიმ მალოვთან დაკავშირებით. მაგრამ იბრაჰიმ მალოვი აღმოჩნდა ნიუ-იორკში, ძალიან დაკავებული იყო. პატარა ფანჯარა აღმოჩნდა ბატონ ტრუფას, იმიტომ რომ იგი რუმინეთიდან ჩამოფრინდა და უბრალოდ კარგი გადაბმა მოხდა, რომ თბილისის შემდეგ დუბაიში მიფრინავს. ანუ სულ მოგზაურობს ადამიანი. სან-პაულოში იყო მანამდე, მექსიკაში იყო წინა კვირას. და ესე აღმოჩნდა. მე ვფიქრობ, parce que Malou fait pas venir, c'est une très bonne chose. Pardon? Pardon. Donc ორ მას მესაყვირე შორის იყო არჩევანი. აჰა. და ის დათანხმდა. გავაკეთეთ ფანტასტიკური არჩევანი. მე ასე ვფიქრობ. კი, მე მგონი ფანტასტიკური არჩევანი გაკეთდა. ფანტასტიკური არჩევანი. Merci. და მე თვითონ ჩემი არ ვიცი, ნუ აქ ჩარევაც არის, მე მგონი როცა ხარ პროდიუსერი, დიდი სიმპათიით ვარ მისი შემოქმედებისადმი, პიროვნებას არ ვიცნობ, მაგრამ
მისი მუსიკა უკვე რაღაცა საკმაოდ კარგი იუმორი აქვს, უკვე შევამჩნიეთ. უკვე ჩანს. იმიტომ რომ ფაქტია გამთენია შემოფრინდა დიდხანს ელოდა ამ ჩემოდნებს ანამ გამოვიდა აეროპორტიდან. გამოვიდა წვიმა დახვდა თბილისში. გამოვიდა წვიმა დახვდა, გაგიჟდნენ რა ხდება 27 გრადუსი არისო საფრანგეთშიო და ევროპაშიო და აქ რატო არის ესეთი თავის მომეთხარი თქვენ არ ინერვიულობთ მეთქი თქვენ კონცერტისთვის ყველაფერი განათდება და კარგი ამინდი იქნება. ზე გაგვანათებს ფილარმონიის საკონცერტო დარბაზი კი განათდება, მაგრამ ამინდის რა მოგახსენოთ მე მგონი ვერ. La chose importante, c'est de réunir des artistes qui ont la même sensibilité. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ერთად შეიკრიბნონ ის მუსიკოსები, რომლებსაც ერთნაირი მგრძნობელობა აქვთ და ერთ ენაზე საუბრობენ. Autre chose, ça peut être un peu difficile parce que ça peut être des mariages dangereux quand même. C'est ça. Les mariages dangereux, ça fait des divorces. Ça fait des divorces, oui. სახიფათო ქორწინება კი გაყრით მთავრდება. არა მგონია რომ თქვენ ეს გაყრით დასრულდეს ეს ექსპერიმენტი თუ უნდა დავარქვა ამასო, არა მე მგონი ვერ დავარქვა, იმიტომ რომ საოცარი ადამიანები ხვალ ერთად ადგენენ ჩვენ დაგვიკრავენ და ვფიქრობ ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო საღამო. პიაცოლა, რომელიც არ ვიცი თქვენ რეპერტუარში ალბათ წამყვანი არის. თქვენ ხართ მისი საუკეთესო ინტერპრეტატორი, როგორც ამბობენ. და მოწაფე. მოწაფე, რაც თავარია. ხვალ დაუკრავთ რაიმეს. Ça va tourner beaucoup autour de mes compositions. Ჩემი კომპოზიციები იქნება ძირითადად დიახვალე. Je pense que c'est ça surtout et ვფიქრობ რომ ჩემი კომპოზიციები voilà pour avoir un répertoire commun et puis რომ გქონდეს საერთო რეპერტუარი, une histoire qu'on peut raconter comme ça dans le ისტორია რომელიც შევძლოთ რომ მოვყვეთ. ანუ ჯერ არ იცით კონკრეტულად ხვალ რა რეპერტუარში ასრულებთ, ეხლა უნდა დაიწყოთ შეთანხმება. ძალიან საინტერესოა ეს. ან რეპეტიცია. Ah oui. C'est déjà le premier morceau puis le dernier. Le premier morceau ça sera certainement La vie en rose. შუაში როგორც სწავლა ემოციურად. Voilà. Et on va finir par quelque chose de très assez brillant quoi. Adagio ou Tango pour Claude. Et puis une autre chanson française aussi qui est devenue un standard, c'est Autumn Leaves. Qu'on fera d'une manière différente parce que avec l'apport du pianiste Gonzalo, on jouera donc ce morceau d'une manière très différente. C'est vrai qu'il y a une part de mystère. შეიძლება ბევრი იმპროვიზაციაც ალბათ ხო, ანი? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პიაცოლას რეპერტუარიდან მან შეასრულა, როცა ჩამოვიყვანე ჩვენ სეპტეტთან ერთად. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ მას აქვს საკუთარი ნაწარმოებები, ცხადი აქვს. არაჩვეულებრივი 30 წლის განმავლობაში რაც მან დაწერა, ანუ საუკეთესო ნაწარმოებები შესრულდება და მე უფრო რაღაც სიურპრიზები იქნება, თავად მოილაპარაკებენ მუსიკოსები. ძალიან მაგარია ეს ყველაფერი, მოლაპარაკება ალბათ კონცერტის წინ მოხდება, ჩვენ არც ვიცით, მხოლოდ ვიცით პირველი კომპოზიცია და ბოლო კომპოზიცია. აი ახაც მე მგონი ბატონი გალიანოს კომპოზიცია შეასრულეს, ანი ხო? Oui. Ani არ შემიძლია არ კითხო, დასწრება თავისუფალი არ არის, ეს ზუსტად ვიცი და მაყურებელი რომელიც მრავლაძის ეხლა და აქვს სურვილი რომ მოусმინოს ამორს და კიდე მრავალ გენიოს როგორ უნდა მოიქცნენ. დასწრება რა თქმა უნდა თავისუფალი არ არის, ნეტავის დრო დაადგეს. მალე რომ იყოს თავისუფალი მათი მოსმენა. ჩვენ სხვათაშორის ჩვენ გავაკეთეთ ისე რომ გონზალო რუბალკაბა რჩება თბილისში და თბილისში მეორე დღეს 2 საათზე რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზში კონსერვატორიის თბილისის კონსერვატორიის სტუდენტებისა თუ ნასტუდენტარებისათვის ჩაატარებს მასტერ-კლასი. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უკვე სოციალურ ქსელში გამოჩნდა ესეთი კომენტარები, რომ თუ შეიძლება მარტო სტუდენტი თუ არა ვარო, ანუ უკვე ნასტუდენტარი, ანუ უკვე შემდგარი პიანისტი. ესეთ ფენომენალური ადამიანი ჩამოდის, რომ მარტო ესე კონცერტზე ჩამოყვან, ამ ხელა გზაზე მოყვავს, ის უმეუბნებოდა. აი ერთი კონცერტისთვის მოვდივარო, მაგრამ იმდენად პატივისცემს და იმდენად უნდა და გალიანოსთან ერთად და აი ამ არაჩვეულებრივ მუსიკოსებთან, რომ ამ ხელა გზაზე მოყვავს, უბრალოდ დელტამ რაღაცა მოხდა, რომ დააგვიანა გამოფრენა და დღეს ველოდებით ჩვენ უნდა ჩამოფრენილიყოთ შუა დღეს
დიდი მედი მაქვს რომ ძალიან მალე ჩამოფრინდება, ოღონდ ჩამოფრინდება ხვალდილით. კონცერტამდე მაგრამ მე რჩება და მაგრამ მე რჩება მისცემ სტუდენტებს და არა, ნუ ყველას ვისაც სურვილი აქვს მოვიდეს. ბილეთები სხვათა შორის ყველანაირი ფასის ჩვენ სპეციალურად გავაკეთეთ, იმიტომ რომ არ შეიძლება მარტო კი მაღალი რანგის ღონისძიება, მაგრამ 20 ლარიდან იწყება, იმიტომ რომ პრინციპში მთელი ძალისხმევა არის ჩვენგან, საპროდიუსერო კომპანიიდან. ყველანაირი ხარჯის დაფარვა და ასე შემდეგ და ამიტომ მაგრამ დიდ ზემს უწყობთ ქართულ მსმენელს ნამდვილად და მე მინდა რომ ეს ინფორმაცია გითხრათ ანუ მსმენელს უთხრა რომ პირდაპირ სალაროში მივიდნენ იმიტომ რომ არის ხანდახან ისეთი ხელის შემშლელი მომენტები რომ დგანან იქვე გადამყიდველები არ უშვებენ თქვათ ადამიანებს ეუნებიან სალაროში ბილეთები არის იმედება სალაროში არის ძალიან მცირე პარადოქსია მაგრამ მეგობრებო ბილეთები სალაროში არის და მინდა და მეკითხა ბატონი გალიანოსთვის ნუ ვიცით რომ მან დისკი ჩაწერა ნინო როტას თუ იქნება ნინო როტას მუსიკა ხვალინდელ კონცერტზე სხვათა შორის ნინო როტაც ჰქონდა ჩვენ არაჩვეულებრივი კონცერტი ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ეს მან გადაწყვიტოს რამდენად Non, demain, comme je disais, ça tournera surtout autour de mon არად ხვალ ძირითადად ჩემი რეპერტუარი ირეგულირ იქნება იმიტომ რომ ეს 30 წელი კარიერაა les morceaux peut-être les plus connus de mon répertoire et qu'on joue ensemble. Parce qu'un concert, c'est quand même une conversation entre nous sur scène et aussi avec le public. On a besoin de que le public géorgien est chaleureux et on a vraiment besoin d'eux pour des choses à leur raconter. თბილი არის კარგი მუსიკოსების მიმართ, ამასაც გეტყვით, როგორც ამბობენ, ძალიან საშიში არის ქართველი მაყურებელიო. თქვენთვის ყოველთვის თბილი იქნება. ბატონო, თქვენ 2010 ძალიან კარგად მიიღო ჩვენმა მსმენელმა, ძალიან კარგად შეაფასა და დარწმუნებული ვარ, თქვენც რაღაც ემოცია დაგჩათ თბილისიდან და ჩვენი მაყურებლიდან. როგორები ვართ? ეხლა რაღაცა ისეც გვიპასუხა. ჩვეული იუმორით უპასუხებთ ამ შეკითხვას. Je me souviens de deux choses lorsque je suis venu la dernière fois. C'est que le public était très chaleureux et la nourriture était la meilleure du monde. Restaurant extraordinaire. ბაყაყი წყალში ტკინებს ესე დავასრულოთ. მოკლედ არაჩვეულებრივი ადამიანი გავიცანი უკვე. აჰა და ბატონო თქვენი კადრები გვახსოვს როგორ აკრავთ ლავაშ ჩვენ ახლა მაყურებელს ვაჩვენებთ როგორ გამოაცხოთ ქართული პურს როგორ აცხობდა აი გაიხედეთ უკან oui აჰა სულ სხვა არის მისი გამოსხარი პური okay you can look there yeah do you want ნახეთ აჰა ჭაჭაც გაასინჯეს და ჩურჩხელაც გაავლო. ნამდვილი ქართველია. იმიტომ ჩამოვიდა 5 ჯერ ამის შემდეგ. მშვენიერი გამოვიდა ჩურჩხელა. არა მარტო ჩურჩხელის გამო, არამედ იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი პუბლიკა, როგორც ამბობენ, არაჩვეულებრივი მსმენელები ვართ ქართველები. და მისი შესანიშნავი მუსიკა. განსაკუთრებით კარგი Do you want to try? გინდათ რომ თქვენს გასინჯოთ, ჩურჩხელა ამოავლოთ. ქართველები იზამენ მაგას. გინდათ? დრო აქვს. დღეს აღამას ექნება ამის შესაძლებლობა. ექნება ჩურჩხელსაც გაავლებ. Ah oui, bien sûr. Really? Okay, დღეს მივდივართ ერთად შევეტენე უცებ. მე მინდა კიდევ გითხრათ რომ გარდა იმისა რომ თბილისი ძალიან კარგად იცნობს მაესტროს გალიანოს არაჩვეულებრივი მსმენელი ხდება არანაკლებ. ნამდვილად. უკვე თავისი მსმენელი ყავს თბილისში და საქართველოში. იმიტომ რომ მირეკავენ მართლაც გონიათ რომ ნუ თუ ჩამოვა. აი ჩამოვიდა ის აქ არის. ნამდვილად. იმედი მაქვს რომ კიდევ ჩამოვა და ბევრჯერ ექნება ქართულ მსმენელს ამის ბედნიერება რომ კონცერტი მხოლოდ იქნება ხვალ და ის არ განმეორდება არც ერთ ქვეყანაში და არც ერთ საკონცერტო დარბაზში, ასე რომ თუ გინდათ რომ რეალური სიამოვნება მიიღოთ ის დრო არის რომ ბილეთები სალაროში იქნება. და დარბაზი გადა პრინციპში სული ანშლაგისკენ. ანი, რაკი ასეთი ბედნიერება გხვდა ჩვენ წილად რომ ისინი ჯერ ჩვენთან არიან და ხვალ დაუკრავენ კონცერტზე იქნება პატარა კომპოზიცია დრო გვაქვს რამოდენიმე წუთი და კიდევ შეგვისრულონ სარგებლობ შემთხვევით. მე ვფიქრობ ორი არაჩვეულებრივი ქალბატონი თუ
შესთავაზებს რომ რაღაც დაუკრას, უკეთესი უმჯობესი იქნება თქვენგან იყოს ეს. ცხენია, მაგრამ ჩათვალეთ რომ უკვე ხელი აღიღო. Encore un petit morceau. Oui. Play something great. Un autre chose. Oui, oui. Oui, oui. აი რამდენად დიდი ადამიანი იმდენად თავმდაბალია. დიდი მადლობა. მადლობ თქვენ. სპეციალურად ჩემთვის და ნანიკოსთვის სრულდება ეს კომპოზიცია. მე გადავიღებ კლავში შეიძლება. აბა ძალიან დიდი მადლობა, ვიციო, ძალიან დაღლილები იყავით და აი ესე გიხდით მადლობა. ხვალ ამის და კიდევ ბევრი არაჩვეულებრივი კომპოზიციის მოსმენა შეგიძლიათ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში, რაოდენ პარადოქსულად არ უნდა ჟღერდეს ბილეთები, ჯერ კიდევ იყიდება ოღონდ სალაროებში. მოკლედ, გადაცემის შემდეგ კვლავ მუსიკით ვაგზელებთ. კიდევ ერთხელ მადლობა მობრძანებისთვის. დროებით. Sussurra
Bravo. სოფო გელოვანი და ანსამბლი აფხაზეთი ძალიან დიდი ბოდიში არ შემიძლია არ აღვნიშნო ბატონი გალიანო და ბატონი ტრუფაზი იდგნენ და უსმენდნენ გულის ყურით მიუხედავად რომ დაღლილები მშიერები უძინრები არიან. მადლობა თქვენ და პირველ რიგში მადლობა. დიდი მადლობა. არ შემიძლიათ ჩვენი სტუმრები არ წარმატგინო. სოფო დაბზანდი ჩვენთან ერთად ბატონი დიმა ჯაიანი აფხაზეთის კულტურის მინისტრი და ლევან ღვინჯილია რომელიც ჩვენ დავპირდით მაყურებელს რომ დღეს ახალ ამპლუაში მოგვევლინებოდა ასეც მოხდა ბატონ ლევან კი გამოიყურებით ძალიან კარგად თითქოს არ წლები არ იცვლება თქვენთვის სამხატვრო ხელმძღვანელი ანსამბლი აფხაზეთის და სოფო გელოვანი ანსამბლის სოლისტი და პირველ რიგში ვიტოვებ უფლებას სოფოს კითხო აი აქ გაუგებრობაში საიდან მოხდი იმიტომ რომ მას აქვს თავისი სოლო კარიერა ძალიან ბევრი კორპუსი და უცებ
მე მგონი პირიქით უკეთეს გარემოში მოხდა სოფო. გაუგებრობაში მე ნეგატიურად არ გულისხმე. სასვენი შანს დავამატებ ჩემ პროფილში. გაუგებრობა ბჭყალებშია ნათქვამი, მაგრამ ზეპირმეტყველების დროს ეს არის მის და ამიტომ აი ეს უნდა თქვა გაუგებრობა და სოფო, აი ამ გაუგებრობაში როგორ მოხდი? როგორია ეს არის? გაუგებრობაში როგორ მოხდი? მე რა თქმა უნდა ვაგრძელებ ჩემს კარიერას, ეს არ არის ის რომ მთლიანად გადმოვერთე, ეს ესე არა, მე ჩემ კარიერას ცალკე ვაგრძელებ, მაგრამ მე მაქვს იმის ფუფუნება და იმის ბედნიერება, რომ ვეზიარო ხალხურ მუსიკას. ეს პირველია შენთვის, არ მგონია რომ პირველი იყოს. სერიოზულად პირველია. იმიტომ რომ ბიჭები იმდენად პროფესიონალები არიან, იმდენად რაღაცნაირად შრომის მოყვარე ადამიანები არიან, რომ ამათთან მუშაობა ჩვენთვის ძალიან დიდი სიამოვნებაა. როგორ მოხდი? აი ხელმძღვანელისა და დათო ცინცაძე შემეხმიანა და მოხდა ჩვენ შორის ესენ დავწხედით ვილაპარაკეთ. და უარი ვეთქვი ასეთ შემოთავაზებაზე. იცი რა არის ეს ისეთი საგანძურია და ინტერესად სწავლობ მე თვითონ ფოლკლორი ეს ჩვენთვის ძალიან ურთულესი აი მართლა თან აფხაზურ სიმღერებს როდესაც ეხება ისე კარგად მე ხა მე ვერ მივხვდი მაგრამ ბატონო ჯიმა მე მგონი დიმა აფხაზურს ფლობს არაჩვეულებრივად სოფო არ უნდა ვისწავლა უცილებლად იმიტომ რომ ბატონო ჯიმა რა მინდოდა მეკითხა ანსამბლი რომელიც იყო შავნაბადა 10 წელი ასე გვახსოვს ანსამბლი ეხლა გახდა აფხაზეთი რას უკავშირდება ეს სახეცვლილება და მე ბატონ ლევანსაც ვკითხავ მე რამის შესახებ ძალიან დიდი ბატონო. კი ხართ ჩუმად, მაგრამ თქვენი წვლილი ჩანს აქ დიდი. ვაიმე როგორ მენატრები აფხაზეთ. ვაიმე ცუდად. რაშია იცით საქმე. სისხლია ჩანქცეული. აფხაზეთის სიმღერის და ცეკვის ანსამბლის შექმნაში. ეს ჯერ კიდევ იქ მაშინ როცა თეატრი გაიყო. ანსამბლის გაიყო სიმღერის და ცეკვის აფხაზეთში და ანუ ცალკე სიმღერის და ცალკე ხო და აი ცალკე ქართული და იქ ოკუჯავების დინასტია საოცარი დიდი ხალხის და მე ვეზდენი აქეთ და ხელმძღვანელი და ბოლოს ახლა ამაზე არ ვისაუბროთ ვინ რა როგორ რატომ აქ უკვე დევნილობაში მოხდა გაუგებრობა დავაბრალოთ რაღაცას ხო არ დავიწყებთ იმის ზებნას ვინ რა არც მინდა ფაქტია რომ დღეს არაჩვეულებრივი მინდა იმიტომ რომ დაშალეს მოცეკვავებით ცალკე და მე კაპელა შეუვებთ ეს გენიალური კაპელა ყავს აფხაზეთს ბატონი გურამ დიდი მაესტროა გურამ ყურაშვილი და მაგრამ ეს მომღერლები 4 წელი არაც გაუშვეს რა ის ჩემი ძალიან ახლობელი ადამიანები უწმინდესი და უნეტარესის სახით და მისი რაღაც დიდი ლოცვით კიდე ეს ბიჭები მღერიან შამნაბადა მღერის საპატრიარქოში და საოცარი სიყვარული აქვს ამათ ადამიანების მიმართ და საგალობლები და საოცრებები არიან და მოსვენილი მაქვს აი გადაწყვიტეს უანგაროდ რაღაცა რომ გავიგე რომ ეს ასენი აპირებენ რომ ჩვენ ვიმღერებთ ამ ანსამბლში მოვათო ამ ανსამბლში და ჩვენ ვიქნებით ის ადამიანები თქვენ რომ წახვალთ ჩვენ წამოვართ თქვენთან ერთად და ვიმსახურებით აფხაზეთს და აფხაზეთის ანსამბლს მოცეკვავები გვყავს მომღერლები აღარ გვყავდა უკვე რაღაცა და მე მგონი არაჩვეულებრივი უანგაროდ აი არაფერს არ იღებენ ფულს არ იღებენ უხელფასო ხო აი ცოტა უხერხულია შიშნარის შემდეგ ფულზე ილაპარაკო იმიტომ რომ ეს სხვანაირად მოქმედებს ეს ჩემზე ახლა როგორ მღერი სოფო როგორ მღერის და ბიჭები როგორ მღერიან რა არის ეს რა არის ეს მართლა საოცარი სიმღერა იცით ალბათ რომ ისტორია მახაჯირებს მიყავთ გემით ადამიანები გადასახლებული დედას უკდება შვილი პატარა სულ პატარა 6-5 თვის და რომ არ გადაუგდონ ბავშვი ზღვაში უმღერის როგორც ცოცხალს აი ეს განცდა მქონდა ახლა დავიღვარეთ სემლისგან იმიტომ რომ როგორ გადმოცემდა სოფო ამას ყურებს იცით რა მე ტექსტი არ მესმოდა მაგრამ მისი ემოცია მე მგონი ყველაფერს ამბობდა ხო და ამიტომ ჩვენ ძალიან გვინდა რომ როგორც დევნილობაში კი არა მე მზად უნდა ვიყოთ ყოველ წუთას ისე მიდის საქმე აი უცნაურად მოეჩვენება ეს ვიღაცას ისე წავა საქმე ისე აგიხდეთ ყველაფერი რომ ჩვენ ძალიან მალე დავრუნდებით აფხაზეთში რომ სოფოსოფში იმღერებს ამ მე ჩვენ ზებნა არ დავიწყოთ იმისა მე მიხარია რომ აფხაზურად მღერიან ესენი უფრო მეტად აფხაზური და ქართული სიმღერები ერთად რო იქნება აი ეს იქნება ჩვენი საოცარი დიდი სიყვარული დამთავრდა აღარ შემიძლია უკვე ტრობაზე 22 წელია მტრობაში ვარ აღარ შემიძლია სიყვარული მომენატრა აი ეს სიყვარულია ეს ბიჭები და ის ანსამბლის მოცეკვავები რომლებიც დღეს არ არიან აქ მაგრამ ეს არის სიმღერის და ცეკვის ანსამბლი აფხაზეთის და ვიცეკოთ ერთად და გვახსოვდეს ის ყველაფერი ეს არის საოცარი დიდი დამსახურება მიუძღვის ამაში ვახტანგ ყოლბაიას აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარეს არ შემიძლია რომ არ ვახსენო იმიტომ რომ ყველანაირად ცდილობს რომ ამ ბიჭებს და ამ გოგონებს და აი ამ ჩვენს საოცარ ადამიანებს ხელი შეუწყოს. ეს არის ხალხური დიპლომატიის ერთ-ერთი დიდი ნაბიჯი ბატონო. ეს ჩემი გადაწყვეტილება იყო რომ
ვინ როგორ არის იცით შეიძლება იყოს გენიალური ლოდბა ის ოგუჯავა ბეზდენი რო თქვია ჩვენი ბიჭები ვიტალი ისინი რჩებიან ასამში როგორც მაგრამ სამხატვრო ხელმძღვანელი არის ბატონ ლევან ამან იცის რა არის ახლა სად ენის პალატა სად ეს მაგრამ ავიწყდება ადამიანებს რომ ფაზის იმისი შექმნილი ანსამბლების მე მახსოვს და გასტროლებზეც ვიყავი მასთან ერთად და რა არის იცით რომ აქ უკვე სხვა რამე გჭირდება ჩვენ ზუსტად ისეთი ჭკუა გჭირდება კი არ ვაქებ როგორც მასა აქვს აი რაღაც სხვანაირი ხედვა გჭირდება აი თუნდაც ეს შიშტარი გჭირდება თუნდაც ის ხა აუცილებლად დაგპატიჟებთ კონცერტზე რომელსაც ჩვენ მივცემთ რეპერტუარის შერჩევა რა თქმა უნდა აი ჩვენ მივცემთ 2 საათიან პროგრამას სიმღერის და ცეკვის ანსამბლი შემდა სამწუხაროდ ამ 10 წელია უკვე ვერ აძლევენ ცალკე ცეკვავენ ცალკე მღერიან რა აი ესეთი შეერთებული აი ანსამბლს რომ ეკადრება დიდი რაღაცა კონცერტი 2 საათიანი თვითონ სიმღერის და ცეკვის ანსამბლი ასეთი არ იყო აი ეს იქნება ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და ბატონო ლევან ახლა გაუგებრობას არ უწოდებთ თქვენ ნამდვილად უნდა იყოთ აქ ბატონმა იმამ ორიოდე სიტყვა თქვა თქვენ როგორ ხედავთ ამის განვითარებას და ერთი კითხვა მაქვს ყაბალახი რატო უკეთიათ ხო დავიწყოთ ყაბალახიდან იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ როსტევანი და ავთანდილი ნადირობის დროს რომ დანიშლავდნენ ვეფხისტყაოსანში ნიძლავი გახსოვთ ნიძლავი რა იყო ვინცა იყოს უარესი თავშიშველი სამ დღეს ვლიდესო დიახ თუნდაც სამი დღით ქართველი კაცის ეროვნულ ტანსაცმელში გამოწყობილი ქართველი კაცის საზოგადოებაში გამოჩენა ითვლებოდა შერცხვენის ნიშნად ანუ ეროვნული სამოსელი ყოვლად დაუშვებელია საზოგადოებაში თავსაბურავის გარეშე ვაჟა ფშაველაც ამბობს ერთგან თქვენ გახსოვთ ალბათ მთელი კახეთი ქცეულა ჩიქილა მოხდილ ქალათაო ქალიც და მამაკაცის თუ ეროვნული ტანსაცმელი გაცვია აუცილებლად თავზე უნდა გეხუროს ეს არის აუცილებელი და სამწუხაროდ მე ამას ახლა დღეს ვიტყოდი ერთი წინადადებით და მორჩებოდა მაგრამ სამწუხაროდ ჩვენს ანსამბლებს და ჩვენ მარტონი არა ვართ საქართველოში ჩვენ და საბედნიეროდ ეს ხელოვნება არის მაღალ რანგში აყვანილი და წინაპრებმა რაც დაგვიტოვეს ის მხოლოდ თუ გავამშვენიერეთ და უფრო გავაუკეთესეთ თორემ არაფერი წაგვიხდენია დღევანდელ თაობას არის ტენდენცია რომ დადიანთებში აგროვებენ იმ ძველ სიმღერებს რომელიც უკვე მივიწყებას ეძლევა და ცხადია მაგრამ სიმღერასთან ერთად აუცილებელია იმ ეროვნული სამოსელის სრულყოფილად შენარჩუნება რომელიც ჩვენ გვაქვს როგორც განძი აგრეთვე რამდენიმე წლის წინ დაურიგეს მთელ საქართველოს ანსამბლებს წითელი ხიდიდან ენგურის ხიდამდე შინდისფერი ჩოხები ყველას მსახიობებისთვის ზომები არც აუღიათ ისე შეუკერეს და დაუგზავნეს დღეს საქართველოში ამ მოქმედ ანსამბლებს ყველას აწვია შინდისფერი ტანსაცმელი ეს არ არის საკითხის სწორად გადაწყვეტა რაც შეეხება ყაბალახს ახლა ყაბალახი იქნება თავსაბურავი სვანური ქუდი კახური ქუდი თუ მეგრული ქუდი თუ იმერული ფაფანაკი ყველანაირი თავსაბურავი გვაქვს მაგრამ ჩვენი ამოცანა პირველი ჩვენ რაც დავისახეთ ბატონმა დიმიტრიმ სწორადთა თქვა რომ მეც დიმას ვეძახი მაგრამ რა კი ოფიციალურად მოიხსენიებთ ამიტომ ბატონ დიმიტრი ვიტყვი როგორც დიმიტრის ეს ანსამბლი მე წარმომიდგენია როგორც იმ რეგიონის საქართველოს იმ განუყოფელი ნაწილის ფოლკლორის პატრონი ეს იქნება ძირითადი მოსახლეობის ფოლკლორი რა თქმა უნდა ეს არის აფხაზური მეგრული ახლა მეგრული თუ აფხაზური თანმიმდევრობის გამო აფხაზები ნუ გამიჯავრდებიან მაგრამ იყოს კი ბატონო აფხაზური მეგრული სვანური და დანარჩენიც იმიტომ რომ იქ რაჭველები ცხოვრობდნენ იმერლები ცხოვრობდნენ ეს ანსამბლი უნდა იყოს სახე რომ გამოჩნდება უნდა მიხვდეს მაყურებელი რომ არის აფხაზეთის ანსამბლი ამიტომაც სახელიც აფხაზეთი დავარქვით ახლა მზადდება პროგრამა და ვფიქრობთ დიახ უბრალოდ როგორც ყველას და განსაკუთრებით ჩვენს ამ რეგიონს ფინანსური თვალსაზრისით სერიოზული კრიზისები აქვს. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ რომ ამ ანსამბლის ბიუჯეტი რაღაც 2-3 100,000 აღწევს და 300,000-მდე შეიძლება იყოს და ჩვენი კოლეგა ანსამბლის ზღვისპირეთში ბიუჯეტი არის დაახლოებით 4 მილიონი. გაჭარასულის შეადარეთ ახლა 4 მილიონი დაახლოებით და რაოდენობრივად აქაც ჩვენ დაახლოებით 60 კაცამდე ვართ ყველანი ერთად. აქცევასაც და სიმღერასაც გულისხმობთ. ახლა მე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით პირველ რიგში თუ ბევრი არ გამომივა ძალიან მოკლედ გეტყვით. მე მინდა მადლობა გადაუხადო უპირველეს ყოვლისა ანსამბლ შავნაბადას
რომელიც ბატონმა დიმიტრი მაგ ახსენა, რომელთაც წარდგენა არ სჭირდება ცხადია, მაგრამ ესენი ახალ ამპლუაში გამოდიან და მათ თავიანთ 10 წლის ნაღვაწ ნაშრომზე თქვენს უარი სახელის თვალსაზრისით. ახლა თანამედროვე ტერმინია მოგეხსენება და ბრენდი. დიახ, შავნაბადა იყო ბრენდი და გახდა ის ანსამბლი აფხაზეთი. ბატონი დიმიტრი გვპირდება ჩვენ რომ ამათ ყველას აფხაზეთში შესაბამის დიდ ამათთვის აგებულ კორპუსში ეკნებათ ბინები და ჩვენ ვაპირებთ მოღვაწეობის გაგრძელება სოხუმში აუცილებლად რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ შემთხვევით არ დავიწყეთ ეს აფხაზური სიმღერით იმიტომ რომ აფხაზური ფოლკლორი არის საქართველოს ფოლკლორის განუყოფელი ნაწილი და მე მინდა საჯაროდ აქედან შევუთვალო ჩვენს აფხაზ ძმებს ისინი ითხოვენ რომ საქართველოს უნდა აღიაროს აფხაზეთი ახლა პოლიტიკოსები რას იზამენ და სახელმწიფოებრივად როგორ გადაწყდება ეგ საკითხი ეგ მე არ ვიცი მაგრამ ამ დღეს საჯაროდ ვაცხადებ ვარ ოფიციალური პირი აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის მიერ დანიშნული სამხატვრო ხელმძღვანელი ამ ანსამბლისა ჩვენ ვაღიარებთ დღეს საჯაროდ აფხაზური ფოლკლორის დამოუკიდებლობას და ამდენად აფხაზ ჩვენს კოლეგა ანსამბლს ნებისმიერ მათთვის ხელსაყრელ დროს ნებისმიერ ტერიტორიაზე გარდა აფხაზეთისა და საქართველოს რო აქ იმათ ჩვენ დიდი სიამოვნებით ვისტუმრებთ მათ აქ მაგრამ და იქაც სიამოვნებით ვისტუმრებთ მაგრამ ეს ჩვენი გადასაწყვეტი არ არის მათი გადასაწყვეტია ამიტომ ნეიტრალურ ტერიტორიაზე მოვიდნენ და შეგვეჯიბრონ აფხაზურის რეპერტუარის წარდგინება ლევან ბატონო ეს სხვანაირად არ გაგვიგონ ახლა ნეიტრალურ ტერიტორიაზე საქართველოს ერთია აფხაზეთის საქართველოს ტერიტორია და არა ლევან ჟენევაში ბატონო რეიკიავიკში ვიკრიბები ჩვენ არ გამოგჩეს ბოდის ვიხდი ბატონო ლევან რომ უწმინდესი და უნეტარესი შემთხვევით არ ვახსენე. აი, ჩემმა ძმებმა აფხაზებმაც ამას მიაქციან ყურადღება. აი ამ ანსამბლის შესახებ უწმინდესმა და უნეტარესმა ძალიან კარგი ბევრი რამ იცის. და ისიც იცის, რომ ისინი უკვე აფხაზეთის სახელით გამოდიან და აბღერიან დღეს აქ. აი ამ შესანიშნავ სტუდიაში და შესანიშნავ ტელევიზიაში, რომელსაც აუსადით პატივს. აი რომ ესენი უკვე წარმოადგენენ აფხაზეთს. ეს უწმინდესმა წინვალედ იცის. მადლობა აფხაზეთის წარმომადგენლები არიან ჩვენთან სტუმრად. მე დიდი იმედი მაქვს, რომ მართლაც იმ დიდ 2 საათიან რეპერტუარს მოვისმენთ ძალიან მალე. წინადადებას დავამატებ კიდევ რაც შეეხება თქვენ ძალიან ხუმრობანარე ინტონაციით ბრძანეთ რომ სოფომ უკვე აფხაზური იცის. დიახ, ჩვენ ძალიან სერიოზულად ვუდგებით თვით აფხაზური ენის კარგად წარმოთქმის საკითხს. ამაში გვეხმარება ქალბატონი ლეილა ავიცბა, ქალბატონი ესმა გოგესკირია, რომლებიც და სხვაებიც არიან აქ თემურ განცელაძე გვეხმარება. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ აუცილებლად სახელმწიფო ანსამბლის თითქოს დეტალი არა, ბეჭედშიც და ბლანკზეც აფხაზური წარწერები უნდა იყოს ამას სამსახება ეს თორე დანარჩენ თავრობას ეს საკითხი გადაწყვეტილია. მე აფხაზურს სწავლობ, ხოჭოკის დროიც არა. მე ვერ წარმოვიდგე 2 წელი დადება მქონდა დაწერილი და მოვიდა აპარ. შენ არ იცით, ხო? იცის აფხაზური იცის. ხო, არა, იცის არ ქვია მაგას, მაგრამ აფხაზეთში ქართული ენა და აფხაზური ენა სახელმწიფო ენა. დიახ, ოფიციალურად. და ამიტომ თქვენ არ მკითხეთ მე სერიოზული რამ ლინგვისტიკიდან უცებ რატომ გადავერთე სიმღერაში. ეს მარტო იმიტომ კი არა რომ ფაზისია და რაღაცა. მე გეტყვით კიდევ ერთ დიდებულ ადამიანს გავიხსენებ. 1987 წელს ილია ჭავჭავაძის 150 წლის იუბილე ტარდებოდა და ამ იუბილესთან დაკავშირებით არნოლდ ჩიკობოვამ ცნობილმა ქართველმა ენათმეცნიერმა გამოაქვეყნა ილიასადმი მიძღვნილი წერილი, სადაც ილიას ღვაწლს აფასებდა კონკრეტული მიმართულებით და იქ ახსენა, რომ ილია ამბობს, რომ ერის მეობის უმთავრესი და არსებითი ნიშანი არის ენაო. და მე ბატონო არნოლდმა გახსნა ფრჩხილი და ჩაამატა და კიდევ ხალხური სიმღერა ერის განცდათა გამომხატველი. ანუ როგორც ადამიანი არ შეიძლება არსებობდეს გრძნობისა და გონების გარეშე, ასევე ერსაც აქვს თავისი გონება და გრძნობა, ერის გონება არის ენა, ერის გრძნობა არის მისი სიმღერა და ამიტომ ენისა და სიმღერის ერთიანობა არის სწორედ ქართველი ერის სიმბოლური გამოხატულება და მე აქ თავს ისე ვგრძნობ როგორც თევზი წყალში. ამიტომ ძალიან მიხარია მიუხედავად იმისა, რომ მე ველოდებოდი სახელმწიფო ენის კანონის მიღებას, რომელიც მესამე წელია პარლამენტში თვლემს და ის სფეროც არის სერიოზულად მისახედი, მაგრამ ეს მე სხვა დროს ვილაპარაკოთ და შეიძლება ითვლემს კიდეც. დიდი სიამოვნებით მე შევერთები ბატონ დიმიტრის, ბატონი ვახტანგის წინადადება იყო ეს და ეთყობა სამინისტროსი, რომ მე ჩავდგომოდი ამ ანსამბლს
სათავეში და მადლობელი ვარ გადაწყვეტილება იყო ბატონო ამისთვის. მე ყავს 11 წელი შინ ვიჯექი უმუშევრად და ნებისმიერ საქმეზე ვიყავი თანახმად. მით უმეტეს ასეთ საამაყო საქმეზე უარყოფით. მიუხედავად იმისა, რომ თქვენი მოსმენა შემიძლია დაუსრულებლად, აი ვერ გრძნობთ როგორ გადის. ისე შემიძლია თქვენი მოსმენა ისეთი არაჩვეულებრივი მაგრამ ჩვენი დრო იწურება და ბოდიშოდა მაგრამ არა მინდა რომ მეგრული სიმღერაც სიმღეროს და იმღერებდნენ ახლა დღეს ობიექტივში გადაცემა მაქვს ხოლმე და იქ ვთქვი გამახსენდა გერმანე ფაცაცია ეს საოცარი კაცი რომელიც წავიდა ჩვენგან და ის ძალიან განიცდი და დაშლილი იყო თითქმის დაშლილი იყო სიმღერის და ცეკვის ანსამბლი და ის გამახსენდა და მე მგონი ახლა სულ პატარა დრო ერთი წამი მინდა მას აქ ერთი ლექსი ვერ მიმორჩილებს სიტყვას ვეღარ პოულობ ლექს ალბათ წამოვა სეტყვა ძაღლი მოლოკავს ლექს ევა მოისვრის ფოთოლს სულ თქვას შეუკრავს ლევს ავი რაღაცა ხდება ამ საწუთროში დღეს ისე ცივდება ყოფა თითქოს შესცივდა მზეს Bravo. მოკლედ დიდი მადლობა მობრძანებისთვის ანსამბლ აფხაზეთის და სოფოს წარმატება ახლა კი მოვისმინოთ. ჩიხტიკოპი მოგიწევს რომ დაიხურო შენც. კი. კიდევ ერთი სიმღერა. გთხოვთ რეკლამის მე წარვადგენ სოლისტს გიორგი ნარმანია ამას ხაზგასმით ვამბობ ამ გვარს ამ ანსამბლს ძალიან სერიოზულად უჭირს ფინანსური თვალსაზრისით და ნარმანიამ გალიდან დევნილ ნარმანიას სიმღერას მოусმინონ სხვა ნარმანიებმაც და გაიკრანჩი ბესხელი თუ რამე მოეპოვება ნარმანიას გაიკრას პატარა ჯიბე ხვაღვინჯილიამ და დანარჩენებს ასე რომ კარგით მაშ ასე სიმღერა მეგრელიც კმუტავს კამერის უკან გოდერძი შარაშია შემოგვერთება და დაჩი კოპაძე მოკლედ დღეს ფინალია ორი ვარსკვლავის და მათთან ერთად დაგიბრუნდები დროებით დიდი მადლობა ტრიშო დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და ორი დაბრუნდა და ერთი მეგრელი ჯანაშია ყურში მელაპარაკება ერთი აგზის და მთელი მეგრელები გავაცილეთ იმერელი და მეგრელი მოკლედ
დღეს 10 საათზე მეზობლები. დღეს საღამოს 10 საათზე დარწმუნებული ვარ, რომ ყველას ხდები ტელევიზორთან, გუჭირავს ტელეფონები, ვკრებთ SMS-ის ნომერს და რომელიღაცა ერთი იმარჯვებს. საუბარია მეგა პროექტზე 2 ვარსკვლავი. დიდი ფინალის დღე გვაქვს, დიდი ფინალის. დიდი მადლობა მომზანებისთვის. იცი რა, ძალიან მძიმე დღეა, მოდი ესე პირდაპირ დავარქვათ. დღეს რამდენიმე საათში თქვენ უნდა დაივიწყოთ სტრესი, ნერვიულობა, გამოხვიდეთ და თქვენი მაქსიმუმი დადოთ. კი ბატონო. ვინ იგებთ? ჯერ რა ვიცი. ნერვიულო? ამას ჩვენი გულშემატკივრები გადაწყვეტენ და ჟიური. რაღაცა მშვიდები მეჩვენებით ორივე და შეეჩვიეთ ამ რეჟიმს და უკვე აღარაფერზე აღარ ნერვიულობთ, იმდენი ინერვიულეთ თუ რაღაც სპეციალური ფსიქოლოგიური მომზადება ჩაგიტარეს თუ როგორ არის ეს თქვენი საქმე? არა, ორი თვე იმდენი ვინერვიულეთ, რომ უკვე ყოფნის დღეს. აღარ გვინდა ხო? დავიკეთეთ წონაში გავხდით და რამდენი კვირა? მოგიხდებოდათ. უკვე რამდენი კვირა? რაც 12 მონაწილე ლოგიკური 12 კითხვა. დიდი მარათონი. 12 არა, რა ბევრი სიმღერა, უფრო იმიტომ რომ რამდენი მყატურში ორი სიმღერით. დაჩი შენ დაჩი რეჟიმი არ გდაგერვა, არ გეშლებოდა ხელი? ანუ მიუხედავად იმისა, რომ აქ ნახევარფინალში ვიყავი, ახლა ფინალში გადავედი, ამავდროულად ვიყავი ამას გარდა გუნჩიც ნახევარფინალში და გუნჩიც გადავედი ფინალში. ასე რომ იმიტომ დაგიკლია, რამდენი კილო დაიკელი? ცოტა 1-2 კილო, მაგრამ მოგიხდება. შემიგოძო კი არის ლამბერსექსუალივით. კი ბატონო. ძალების მოკრიბ ვარა. გეგონა რომ ფინალამდე მოაღწევდი? მეგონა ცოტა ხმამაღალი ნათქვამი იყო იქ პროექტში ისეთი კარგი მომღერლები იყვნენ, ჩემ გარდა კიდე, ანუ მე ბოლო-ბოლო რაღაცა ღირსეული კონკურენტები ყავდათ, მოდი ვთქვა. მე იმასაც ვიტყვი, რომ ზოგიერთს არ შევადრი თავს, იმიტომ რომ ბევრად მაღალ დონეზე მღეროდნენ და ორივე ძალიან თამდაბლები ხართ. არა, ნუ ეს ხა ყველა მისის და არა, აბსოლუტურად ვეთანხმები. ჩვენ ბუნებრივია, როდესაც პირველად შევხვდით ყველა ერთმანეთს და გაგვაცნეს და ბუნებრივია ზოგს ვიცნობდით ერთმანეთს, ზოგი არ ვიცნობდით, მაგრამ როდესაც უკვე პირველად მივედით მიკროფონებთან და ბუნებრივია გაინტერესებს ვის რა შესაძლებლობა აქვს. ეხლა დაჩის არასდროს სცენაზე არ უმღერია, მეც არასოდეს სცენაზე არ მახსოვს პირველად, სანამ პირველი კონცერტი, პირველი ტური დაიწყებოდა, მე და შენ შევხვდით ერთმანეთს, რაც მითხარი, მახსოვს კარგად რომ და აი როგორ რაღაცა არის, იცი, იმ წუთიდან გაჩნდა, რომ ვინ არის შენზე ძლიერი, ვინ არის შენზე სუსტი, ხო, ბუნებრივია, ხო. იმიტომ რომ ერთია, როცა გონია რომ მღერი და ეს სულაც არ არის ის, რომ მღერი, რა თქმა უნდა, შენთვის მეგობრთან ბანტიანი გიტარით, გასაგებია, მაგრამ იქ როდესაც პედაგოგებმა დაიწყეს, აბა, ფალცეტი გამიკეთე და იქ ჟიურიმ გეუბნება, შენ რომ ლეგატო თუ რაღაცები ვერ გააკეთე, მე ელენეს ვეკითხებოდი ეს ლეგატო რა არის, ოღონდ მითხარ მეთქი რომ მეორე გამოსწორებული. მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა, როგორც დაჩი რითაც დაიწყო და მეც უნდა ვთქვა, რომ დაჩისაც პირველად არის მსგავსი კონკურსი ბუნებრივია, ჩემთვისაც პირველად არის და მაგრამ ისევე როგორც მე დაჩი და მე სულ ლაპარაკობდით, ვერ წარმოგვედგინა ფინალში ჩვენ ორს. რა თქმა უნდა, თავიდან ეღვებ მონაწილეობას, გინდა რომ სანამ შენ შესაძლებლობებს გადააფასებ, გინდა რომ მოხდე ბოლოში, მაგრამ მე ხო ვის დაუმალავ ეხლა რომ მე მაგალითად თავისუფლად ღიად შემიძლია ვთქვა, რომ მე მაგალითად დასაწყისში ვერ წარმომედგინა თუ ფინალში ვიქნებოდი. მაგალითად მე ერთი ადამიანი, რომელიც შემიძლია რამდენიმე ფავორიტი მყავდა, შეგიძლია თქვა დღეს მე მაგალითად მეგონა რომ იქ სადაც მე დღეს ვიდგები სცენაზე, მე მეგონა რომ მიკი დადგებოდა ჯეჯელავა. იმიტომ რომ არაჩვეულებრივი. მე მეგონა რომ მიკი იქნებოდა ერთ-ერთი იმ ადგილზე, სადაც მე დღეს დგავარ. მაგრამ კონკურსია, მანიკა ასათიანიც არის. მანიკა ასათიანი. პეჩო და რა ვიცი, ერთმანეთს უკეთეს მონაწილეები. კი, ნამდვილად, მაგით ვთქვი, რომ ბევრი ისეთი კონკურსანტი იყო, რომ მე ნამდვილად არ მეგონა ჩემი თავი ფინალში, მაგრამ ეს არის პროექტი, ხალხის გადაწყვეტილება. მე რა თქმა უნდა, ჩემ მაქსიმუმს გავაკეთებ ყველგან, ყოველთვის და მე წარმომედგინა ჩემი თავი ფინალში და კიდე ვინმე. დაჩი, თუმცა წარმომედგინა ჩემი თავი ფინალში და კიდე მე ხა პროფესიულად არ მესმის, რომ რაიმე შეფასება გავაკეთო, მაგრამ მე ვუსმენ ხოლმე ჟიურის პროფესიულ შეფასებებს და დაჩიზე თქვეს, რომ ის ძალიან გაიზარდა როგორც მომღერალი, როგორც მუსიკოსი, რაგბისტი, მუსიკოსი, რაღაცა ყველაფერი, SMS-ები, გოგოები, ნუ აღარ არის საშველი, ხო? ისეთი ამბავი. ნუ იღიმი ეს ერთი სიტყვა მინდა გათქმევინო რამე. რა ვიცი, აბა რა ვთქვა. ფინალში მოვედი და ძალიან მიხარია და ნამდვილად თვითოული ადამიანის ეს მხარდაჭერა ტექნიკა სასიამოვნოა. რა თქმა უნდა, ძალიან მაბედნიერებს და მაусებს იმ სიხარულით და სიყვარულით, რაც დღემდე აქავარ და მიხარია, ბედნიერი ვარ, რა თქმა უნდა. იმედი მაქვს, რომ ღირსეულად დადგებით დღეს ორივე სცენაზე. და თუ ვინ გაიმარჯვებს, ამას ალბათ მხოლოდ მაყურებელი წყვეტს. ყოველთვის მაყურებელმა და ჟიურიმ და მეგობრებმა გადაწყვეტეს ეს ფინალიც, რომ ჩვენ დავრჩით აქ.
მათი მხარდაჭერის გარეშე მარტო ის არის, რომ მე გამოვედი და ეხლა საუკეთესოდ ვიმღერე სტივანდერი ან რომელიმე. არა, ეს არ არის. კონკურსია და იმაზე მეც ნერვიულობენ მეგობრები, ვიდრე დაუშვათ ჩვენ კონკურენტები. არა, მისი ცოლი ნერვიულობს ყველაზე. ყველაზე ძალიან ის מחარებს, რომ აი ჩვენ ფინალისტები ახლა მე და გოდერძი რო დავრჩით. მეც და გოდერძი დარწმუნებული ვარ და ვიცი, რომ ეხლა ვფიქრობთ ორივე მარტო კარგ შესრულებაზე და აი კარგად ვიმღეროთ. ეს ვარეთ ცოტა ვერიტა? არა, მე არ მაქვს დამეგობრდით? კი, მეგობრები ვართ. იცი როგორ რაღაც არის, ჩემთვის მაგალითად ამ პროექტმა გარდა იმისა, რომ ბევრი ძალიან კარგი ადამიანი მომცა და შემძინა, რომელსაც აი რაღაცა გზაზე რო აიყოლიებ ხელს მოკიდებ და წაიყვან მთელი ცხოვრება, ასეთი არის. ყოფილა მაგალითად ვიღაცაზე გიფიქრია, რომ ეს არ არის ისეთი როგორი შენ გეგონა და უცებ აღმოჩნდა, რომ ერთი პროფესიაც გაქვთ. ეს რაღაცას დავამატებ შეიძლება. ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ მე სურპრიზი მაქვს მაყურებელს. კი, ზოგადად რაგბიშიც ესე ხდება, როცა შენი მეგობარი გინდა ზღვიძლი ძმა იყოს, მოწინააღმდეგე გუნდში თამაშობს, ის შენი მოწინააღმდეგე შეიძლება ჩხუბიც მოგივიდეს, კი. აი ზუსტად მაგის თქმა მინდა, რომ აი სცენაზე ვიქნებით ერთმანეთის მოწინააღმდეგე. ყველაზე ვაჟკაცური სპორტია და ამას ინარჩუნებს სცენაზე. ახლა კი ერთი რამ რაც ალბათ თქვენ არიცით, ეს ადამიანები გარდა იმისა, რომ არიან დღეს კონკურენტები, მათ ერთი პროფესია აქვთ და კოლეგები, ტელეჟურნალისტი, მეგობრებო და მე მაქვს ექსკლუზიური საშუალება, რომ დღეს დაჩის თხოვო, რომ თავისი პროფესია გამოიყენოს ჩვენთან დღის შოუში. ოპერატორსაც ხავთ. შემოვიდეს. ადეკ ფეხზე, ხა სტენდაპ იცი ეს თქმა. ჩვენ ჩუმად ვართ და გისმენთ, აბა. ეხა უყურე დღის შოუში ხარ და აქედან გამომდინარე რაც გინდა ქენი. გამარჯობათ, ესე იგი ჩვენ ვართ დღის შოუში, ნანიკოსთან სტუმრად და სოფიკოსთან. მე ზურგი შემაქცია უკვე პირველი შეცდომა. მოდი გავიგოთ თუ უყურებენ ჩვენ პროექტს და რას ელოდებიან, აბა? თუ უყურებთ ორვას კვლავ? სხვათა შორის უყურებ და არაერთხელ მოდივარ ხოლმე იქ პირადად, რომ იქიდან შემოგხედოთ. სხვათა შორის მართალი რომ გითხრათ, მე არ ველოდებოდი, რომ თქვენ ორნი იქნებოდით ფინალში. აი, ძალიან გულწრფელად გპასუხობთ. ეს გულწრფელია გულწრფელად. ნამდვილად, ის ადამიანები, ვინც დატოვეს კონკურსი, რატომღაც აი იქიდან მეგონა, რომ რომელიმეს მე ვიხილავდი დღეს ფინალში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ მომწოხარ და ცუდად მღერით. რატომღაც მეგონა, რომ სხვაგვარად წავიდოდა კონკურსი. კონკურსიც ხო მე მეგონა არის და კონკურსი არის, რა თქმა უნდა, ხომ? ჩვენ მაინტერესებს თუ ყავდათ ვინმე ფავორიტი წყვილი და ანუ თუ ისურვებდით ვინმეს ჩვენ მაგივრად ფინალში. ფავორიტი წვლილი რა თქმა უნდა მყავდა ჩვენ დიდი ხნის კოლეგები მეგობრები ვართ და ვერ დავმალავ ჩემს მიკერძოებას თუმცა დაჩის წარმატება ძალიან მიხარია მე ძალიან მიხარია რომ ჩემი ფავორიტი ერთ-ერთი ფავორიტი გოდერძი და დღეს ფინალშია ორივეს გისურვებ წარმატებას და მინდა რომ ეს გამარჯვება იყოს ყველაზე მცირე თქვენ ცხოვრებაში და ბევრი გამარჯვებები გქონდეთ კარგი გამოსა ჩაბარებული გაგ დაჩი იმედია ჩემი გულწრფელად არ გეწყინათ ახლა კი დრო დადგა გოდერძი გოძო გამოვცადოთ რა ვიცი? დაჩის დონეზე ვიცი. კარგი, რამდენ ხანს გრძელდება რაგბის მატჩი? 80 წუთი. ბრავო, მეორე კითხვა, შეიძლება თუ არა ბურთის წინ გადაწოდება? არა. და ცოდნია. მე რამდენი მსოფლიო თასზე თამაშობ ჩვენი ნაკრები, აბა? არ ვიცი. დაჩი, მე ხმარ. და სატარდება ისიც თუ იცი? კარნახობს. მეოთხე და ინგლისში მეგობრებო. შესვენება რამდენი წუთია? შესვენება არის 2. არის. რატო 2 რად გვინდა? 2 წუთი შესვენება შეიძლება სადმე იყოს. შესვენება. აი და რამდენი კაცი თამაშობს? რამდენი კაცია გუნდში და 15. ხო, ჩახ და კიდევ 7. ხო. კარგი, ორივემ ჩააბარა გამოსა დიდი მადლობა. რაკნას მეტი უყერი ჟურნალისტი. დაჩისა თამაშობს ესეც ვიცი. აბა სათამაშო. ლელოში. ბრავო! კარგი, ბოლო შანსი გაქვთ თქვენი SMS ნომერი 2 და დავასრულოთ გადაცემა. მინდი ჩახედეთ თქვენ კამერას. მე ვარ 95-201. მე ვარ 95-212. აბა ხო ჭაბუკებში თქვენ გადაწყვეტეთ თუ ვინ გახდება. გამარჯვებული კიდევ ერთხელ გეტყვით რომ დღეს საღამოს 10 საათზე მეგა შოუს ფინალია ეს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი რომელიღაც გაიმარჯვებს ნახვამდის. აბა თქვენიც. დიდი მადლობა. აბა თქვენიც. გადამწყვეტი ხმა თქვენია. ერთი ეს